შიდა ქართლის გუბერნატორი წარმატებით აგრძელებს წინამორბედის ტრადიციას და საკუთარ თავს პრემიებს უნიშნავს. განსხვავება მხოლოდ ის არის, რომ ამგვარ საჩუქრებს ის საკუთარი თავის გარდა მხოლოდ დაახლოებულ პირებს უკეთებს და არა მთელ ადმინისტრაციას. რა თანხა იხარჯება ადგილობრივ ადმინისტრაციაში პრემიებზე შიდა ქართლში და ვინ რჩება წახალისების გარეშე? ეხლათ რეპორტაჟი გორიდან. Შიდა ქართლში პრეზიდენტის რწმუნებულ გუბერნატორმა ზურა ბარსოშვილმა წინამორბედის ლადო ვარძელაშვილის ტრადიცია არ დაარღვია და ყოველთვიურ ხელფას, რომელიც 1950-ლარში შეადგენს, იდენტური თანხა დაუმატა. Მან აგვისტოში, სექტემბერში, ოქტომბერსა და ნოემბერში საკუთარი თავი შესაბამისი პრემიით დაასაჩუქრა. აღნიშნულ თვეებში გუბერნატორს არც მისი მოადგილეები ჩამორჩნენ და მათაც ყოველთვიურ ხელფასზე 2250 ლარის ოდენობის პრემია მიიღეს. Maestros ჯგუფის მიერ მოპოვებულ დოკუმენტებში, სადაც შიდა ქართლის ადმინისტრაციის დასაჩუქრებული ჩინოვნიკების ჩამონათვალი ამოცემული, ვიცე-გუბერნატორების შემდეგ პრემიების სიაში გუბერნატორის აპარატის უფროსი პაატა გიორგაძე მოდის, რომელსაც ასევე ხელფასის ოდენობის პრემიით, ანუ 1180 ლარით ახალისებდნენ 4 თვის განმავლობაში. ოქტომბერ-ნოემბერში გაცემული პრემიების სიაში შიდა ქართლის სამხარეო ადმინისტრაციის რამდენიმე თანამშრომელიც გვხვდება, მათ შორის გუბერნატორის პიარ მენეჯერი და პირადი მძღოლიც. განსაკუთრებით ჩვენ თვალში მოხვდა გიორგობის პრემია, სადაც ყველა დანარჩენ თანამშრომელთან განსხვავებით ყველაზე მეტი ხელფასი, თითქმის 4-ჯერ მეტი რაოდენობის ხელფასთან შედარებით აიღო პრესამსახურმა. მისი პრემია 2000 ლარზე მეტი იყო ამ შემთხვევაში, რაც დასტუდება იმ დოკუმენტით, რომელიც ჩვენ გაგოჩნია. ჟურნალისტ საბა ციციკაშვილის აზრით, ზურა ბარსოშვილმა პრემიების გაცემის ტრადიცია წინამორბედისგან განსხვავებით ოდნავ დაარღვია და მხოლოდ ის საჯარო მოხელეები წაახალისა, ვის მიმართაც კეთილგანწყობილი გახლავთ თავად. პრემიებს იღებს არა ყველა თანამშრომელი, დაახლოებით 45 ადამიანი, არამედ 4, 5, 6 ადამიანი. ეს ეხება პირველ პირებს ზემოდან ქვემოთ და სამსახურის უფროსებს. გორის სახალხო კრების ოფისში ხელისუფლებას ქამრების შემოჭერის პოლიტიკას ახსენებენ და შენიშნავენ, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ ქამრები არა თავად, არამედ მოსახლეობა შემოუჭირა. საკუთარი თავის უნდა სწხვენოდეთ და სხვა არაფერი. ხალხს თვალებში ხო უნდა ჩახედონ, მარტო ის ხარ არის რეგიონებში იარო და გაამათხორო შენი მოსახლეობა, 1 კილო პესოგზე და ფქვილი დაურიგო და ერთი მეშოკი შეშა გადაუგდო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ქამრები შემოიჭირა ქამარი. ყელში აქ ხალხს წაჭერილი ყველაფერი. Maestro დაინტერესდა, თუ რა პრინციპით გასცა გუბერნატორმა პრემიები და რა მიზნით და კონკრეტულად რის გამო წაახალისა საკუთარი თავიც და თანამშრომლებიც. თუმცა აღნიშნულ საკითხზე ზურა ბარსოშვილმა მაესტროსთან კომენტარის გაკეთება არ ისურვა. მოპოვებული დოკუმენტებიდან კი ნათელი ხდება, რომ ხელფასების გარდა გუბერნატორმა და მისი აპარატის რამდენიმე თანამშრომელმა გასული წლის დეკემბრის გამოკლებით ბოლო 4 თვის მანძილზე ჯამში 51.385 ლარი აიღო. და ეს მაშინ, როცა ადგილობრივი მოსახლეობა ყოველდღიური პრობლემების გარდა იმაზეც წუხს, რომ გაზაფხულის მოახლოებასთან ერთად მას არც წყალი აქვს, არც სარჩო და საბადებელი, რომ საწვავის გაზრდილი ფასი გადაიხადოს და თავი როგორმე გადაირჩინოს.